ამდრომდე ვერ ხერხდება ხანძრის ლოკალიზება ბორჯომის მუნიციპალიტეტში. სოფელ საკირის დღეში ცეცხლი ხმელი ხის ტოტებსა და ბალახს უკიდია. ადგილზე მობილიზებულია სახანძრო მანქანები, თუმცა ცეცხლი მიუვალ ადგილზეა გაჩენილი და ამ დროისთვის რთული რელიეფის გამო ცეცხლის ლოკალიზება ისევ ვერ ხერხდება. ამ ეტაპზე საკმარისია ცოცხალიძე, რაც მობილიზებულია შემთხვევის ადგილზე, 65 მეხანძრე მაშველი დაახლოებით მუშაობს. რათა ცალკეული ცეცხლის კერები იქნეს დამუშავებული და არ მოხდეს ცეცხლის გავრცელება, ცოტა ხანში შევიყვანთ დამატებით ტექნიკას, რათა გაყვანილი იქნეს გზები, გაწმენდილი იქნეს გზები და უფრო გაუმარტივდეთ მეხანძრე მაშველებს ხანძართან მუშაობა. საშიშროება ესე ხრამი ხევი ქვია იმ ტერიტორია, სადაც რო ცეცხლი არის და ესე რო ასე ქედა რომ მიდიხარ, ასე მარცხენა მხარეს არის, მარცხენა მხარეს დიდი ტყე აქეთკენ არის, მარჯვენა მხარეს და მარცხენა მხარეს ესე მდინარე ჩამოუდიე და ამ დიწყეზე საშიშროება იმდენი არ არის, რო წყალი არ გადაუშვეს იმასა.